tard, ou avec côté aussi mon canal, on ne se parle pas autour de Zerda et ça. Romain, les choses sont les liens d'Arum et Volé. Google me a fait ça dans mon canal, Google me a fait ça dans mon canal, on me dit. Là, vous pouvez me mettre à ce que vous avez vu que vous avez fait le service de la ministre aussi. C'est pas que. Avec un peu de mon canal, Da, ასე დაიბრუნეთ კონსტიტუციას. ასე დაიბრუნეთ Mercedes-ი, დაიბრუნეთ Volkswagen-ი, დაიბრუნეთ BMW. კონსტიტუციური საფრთხების დეპარტამენტი და? კი. და თითოეულ ეს მანქანები ახლა სად არის და თუ შეგვიძლია რომ ადგილზე ვნახოთ ეს მანქანები რა მდგომარეობაშია? ეს ადგილზეა მანქანები. და სად არის? ეს მანქანები სულ. ერთადერთი მანქანა უბრალოდ გადაეცა თვითონ ბიუროს. დრობით სარგებლობისთვის. და ეს დანა ხო, ანუ სულ ხუთი მანქანა დაიბრუნეთ, ხო? და ერთი გადაეცათ, დანარჩენ ოთხი მანქანა სად არის? ადგილზეა. აი, მისამართები თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, რომ ადგილზე მივიდეთ და ვნახოთ კონკრეტულად რა მისამართებზე არის. თვითონ მერიის ავტოფარეხში არეთევა მოდელი მანქანა, ვულებრივი ახლა გადანაწილებულია მანქანები დგას უსაფრთხო დაცულ ადგილას. და კონკრეტულად სად არის რა მისამართებზე არის? Და ხელშეკრულება თუ არის ავტოფარეხის მფლობელსა და თვითმმართველობას მერია შორის დაძებული მანქანის შენახვასთან დაკავშირებით. ეს მანქანები დგას თვითონ მძღოლების ასე ვთქვათ ავტოფარეხებში. და მძღოლები ეკუთვნის ეს ავტოფარეხში. არა, მძღოლებს ეკუთვნის გასაგებია ვთქვათ იგივე მანქანით რომელსაც თქვენ სარგებლობთ, ყავთ გაფორმებული შტატშიც ის მძღოლი, მაგრამ მანქანები რომლებიც ჯერ არც ეთ უწყებას, არც ეთ სამსახურს არ გადაცემია, ბუნებრივია მძღოლი არ ყავთ, ხო მათ? ეს მანქანები არა, ეს მანქანები სად არის თქვენ, რომელსაც მძღოლი არ ყავს? ანუ საუბარია იმ ოთხ მანქანაზე, რომელიც არა, ქვემოთ არის, შეიძლება ნახოთ. არა, ქვემოთ ვიყავით და გაჩვენეთ რა კადრებიც არის. გამო გიზა განები თავა. ხუთი მანქანიდან ერთი აგენი ავტოფარეხში, ეს BMW. ერთი არის მოადგილეს, ასე თქო, გააკეთეთ გარემოტა, მეორე ინფრასტრუქტურის სამსახურს, მესამე ბიუროს, როგორც გითხარი, მეოთხე ასე ვთქვათ, ისიც ძალიან სამაროვან მდგომარეობაშია და ხედავთ, რომ აქ ეზოში აყენია რა. ერთი თქვით უკვე, რომ აყენია. ხო, მაშინ ის, რა ქვია, გოგის გადაეცემა, ასე ვთქვათ. გოგი ვინ არის? გოგი დაგუას. ძირითადი მანქანა მანდ არის, მე როგორც ვიცი, ერთი მანქანა სხვა ავტოფარეხში დგას უბრალოდ. უსაფრთხოების მიზნით. გავიგეთ. ქუჩაში ვერ დავაყენებ. დიახ, და ძვირადღირებული ავტომანქანა. და სწორედ ამიტომ რომ ძვირადღირებულია, ვთქვათ, არის თუ არა რაიმე სახის ხელშეკრულება, ვალდებულება თუ ეკისრება ავტოფარეხს? შესაბამისი ვალდებულება აღებული. ეს სიტყვა რა თქმა თუ ხელშეკრულებით არის? სპეციალურად. და შეგვიძლია ეს ხელშეკრულება რომ მოვიძიოთ? პრობლემა. და ეხა შეგვიძლია რომ ნახოთ? ერთადგან ახეთარებო. ეს რა? ხელშეკრულება უნდა არსებობდეს. რა ზე ისა მიხარი ერთ მანქანაზე? ხო, მიღება ჩაბარება არ უნდა იყო? შეგთან აყენია, მე დავაყენე, რა პრობლემაა, მე რო დავაყენე, რა ხელშეკრულებაზე მე ვიბარ, შეგთან მინ უნდა დადო ხელშეკრულება მითხარი. ის ის გაიგე და რამდენიმეში ის გაიგე და ვინმე ყოველთვის ის გაიგე და რაღა ხელშეკრულება, ვინა იყო პასუხისმგებლობაში? აგი რა ქეთა თქვი, აგი ქუჩაში მანქანა კაცუშოს არა პასუხისმგებლობა აგებული. რა ქნა საფა მანქანა? ეს აგერესებს. მე გეუბნები ავტოფარეხში აკენია არის დაცული მანქანა. არავინ არ დადეს. მორჩა გაქაფდა რა. ვინმეს რომ დავაზუსტოთ უბრალოდ რომ სად არის მისამართი რომ დავაზუსტოთ, ეხლა ვერც მაგას შევძლებთ. ხო და დაურეკავ მეთქი თვითონ ახლა სახში ხომ უნდა მიგიყვანოთ ვიღაცა მისამართი რომ დავაზუსტოთ, ხო? სადაც არის. ან თქვენ არიცით მისამართი რა მისამართია? და ვინ იცის მაშინ ის შეიძლება რომ გეთქვით. არ ვიცი. მისამართი რო გითხოთ და ჩვენ თვითონ მივალთ. ხო და გაგიგებთ მეთქი და მიდით, მე კი არ გამოგყვებით. მე თუ მინდა კაც გამოგაყოლებ. გაგიგებთ garaში ავტომობილი ხომ გიგებთ პროშეკუდა და ხო. და ეხლა მე რა ვერ ურეკავთ? ხო და ათიშული ტელეფონი და უცოტა ადრე რო გეთქვა, მომწოდებ რა პრობლემა.